რა მიზანი აქვს რეალურად პუტინს? ამ თემაზე ვილაპარაკებთ ჩვენ სტუმართან ერთად. გიორგი მელაშვილი, ევროპულ-ქართული ინსტიტუტის პრეზიდენტი, გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონ გიორგი, მოგესალმებით. მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში და უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. დავიწყოთ ბოლო ამბებით. მოსკოვი ემზადება, მოკლედ, პუტინი ანექსის გაფორმებისთვის. იქ იგეგმება ასევე კონცერტი, სადაც ფულსუხტიან ადამიანებს რომ მივიდნენ. როგორ გამოიყურება ეს ამბავი საერთაშორისო საზოგადოების თვალში? ეს ცხადია და გასაგებია, თუმცა თავად პუტინისთვის ქვეყნის შიგნით რა მიზანს შეიძლება ატარებდეს ეს, როგორ გონიათ თქვენ? გამარჯობა. ცალსახად, ერთადერთი მიზანი, რაც ამოძრავებს კრემლს ამ ტერიტორიების ვითომ და შეერთება, ან ვითომ და აღიარებასთან დაკავშირებით, არის ესკალაციის გაზრდა. ეს არის პირდაპირი გზავნილი საერთაშორისო საზოგადოებისთვის, რომ ჩვენ, რუსეთი, ვაპირებთ, რომ ეს ტერიტორიები მივიერთოთ და შესაბამისად ვითომ განავრცობენ საკუთარი უსაფრთხოების დოქტრინას მათ შორის ამ ტერიტორიებზე. რა თქმა უნდა, ეს არის სრულიად არალეგიტიმური, ეს არის სრულიად გაუგებარი ნაბიჯი, რომელიც არანაირად არ ჩდება არც საერთაშორისო სამართალში, არც თვითონ რუსულ სამართალში, თუ რამე დარჩა იქ. თუმცა, რა თქმა უნდა, ამის მთავარი მიზანი არის ერთი, ერთადერთი რამ. ეს არის რუსული საზოგადოების მობილიზება, იმ მობილიზაციის გამართლება, რომელიც რუსეთმა დაიწყო, და იმ სისხლის მსმელი ომის გაგრძელება, რომელიც ახლა გრძელდება უკრაინაში, და ზოგადად ამ რეჟიმის მთავარი ამოცანა არის ერთი რამ: მოსახლეობის მობილიზება საკუთარი ამოცანებისთვის. ამას აკეთებს რუსეთი. ამით ცდილობენ ისინი ვითომ და გაამართლონ ეს მობილიზაცია. ამით ცდილობენ ისინი დაუმტკიცონ საკუთარ მოსახლეობას, რომ ისინი ვითომ და საკუთარ სამშობლოს ისავენ და არა იბრძვიან უცხო ქვეყანაში, უცხო ომში. და ზუსტად ეს არის მათი მთავარი ამოცანა: საზოგადოების მობილიზება უკრაინის და უკრაინელების წინააღმდეგ. ანუ შეიძლება ითქვას, პუტინი ცდილობს ახლა ქვეყნის შიგნით ეს ანექსია გაყიდოს როგორც ეროვნული გამარჯვება. ამდენად შეიძლება ამან იმუშაოს? საინტერესოა ბოლო კვლევები და გამოკითხვები. არ არის ძალიან დიდი ვარდნა, თუმცა შემცირებულია მაინც პუტინის რეიტინგი, ეს ფაქტია. ავტორიტარულ ქვეყანაში ნებისმიერი საზოგადოებრივი რეიტინგი ან მისი გაზომვა ზოგადად არ არის ობიექტური და ნაკლებად სანდოარი. მით უმეტეს რუსეთში, სადაც წლების განმავლობაში კლავდნენ ნებისმიერ თავისუფალ სივრცეს, ნებისმიერ დამოუკიდებელ ორგანიზაციას, რომელსაც შეეძლო ასეთი სირთულის გამოკლების ჩატარება. ჩვენ ნამდვილად ვხედავთ, და მათ შორის ლარსზე არსებული უზარმაზარი რიგი არის ამის ილუსტრაცია, რომ რუსეთის მოსახლეობა თვლის, რომ ამ ომის დროს გამოცხადებული მობილიზაციით დაირღვა სოციალური კონტრაქტი რუს მოსახლეობას და რუსულ ხელისუფლებას შორის. როდესაც ომი მივიდა რუსების სახლებში, როდესაც მათ მოუწიათ რიგით ადამიანებს არაჯარს იარაღის ხელში აღება და ამ იარაღით უკრაინაში წასვლა, და მათ შორის უკრაინაში დაღუპვა, რის შანსი ძალიან მაღალი არის განსაკუთრებით ახალწლეულებთან მიმართებაში, ეს იყო ზუსტად ამ რეიტინგის და ამ კონტრაქტის დარღვევა. რასაც, რა თქმა უნდა, მოყვება გარკვეული უკმაყოფილება. რა დოზით იქნება ეს უკმაყოფილება, ჩვენ ამას დავინახავთ გარკვეული დროის შემდეგ, თუმცა დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს უკმაყოფილება არის მობილიზაცია. ეს შეიძლება იყოს 6%-ზე მეტი, უფრო მაღალი რიცხვი პუტინის რეიტინგის ვარდნის. შესაძლებელია იყოს გაცილებით უფრო მაღალი რიცხვი, რადგანაც ამ მომენტში ომი შევიდა ყველა რუსის სახლში. მობილიზაცია სხვადასხვა სახეებით აუცილებლად შეეხება რუსეთის ყველა მოქალაქეს. შეუძლებელი არის, რომ ასეთ ვითარებაში, როდესაც რუსული სახელმწიფო ამ უზარმაზარ შიდა შეცდომას უშვებს, და მათ შორის თვითონ ეს ეგრეთ წოდებული შეერთება, მიერთება, აღიარება ასევე არის ძალიან დიდი სტრატეგიული შეცდომა, რადგანაც ამით რუსეთი საკუთარ პოზიციებს ამცირებს ყირიმში. ფაქტობრივად ყირიმი უთანაბრდება ოკუპირებულ დონეცკს, ლუჰანსკს, ზაპოროჟიეს და ხერსონის ნაწილს. აქედან გამომდინარე რუსეთის თვისაც ეს არის ერთგვარი შეცდომა, რომელსაც აქვს მხოლოდ ორი მიზანი. ერთი არის საკუთარი მოსახლეობისთვის ამის მიყიდვა, როგორც ვითომ და გამარჯვების და ვითომ და მობილიზება ეროვნული რაღაც ახალი სამამულო ომისთვის შემზადება, და მეორე ეს არის ამ წითელი ხაზების გავლება დასავლეთთან, რომ ვითომ და შეიქმნება წითელი ხაზები, რომელთა გადალახვის შემდეგ რუსეთი გამოიყენებს გარკვეულ ახალ მანამდე გამოუყენებელ შეიარაღებას, რაც ასევე სრულიად გაუგებარია, რა დარჩა, რა შეიარაღება დარჩათ მათ.
ბატონო, მათ შორის ის მიანიშნებს ხადია ბირთულ იარაღზე, რასაც რა თქმა უნდა დასავლეთიც უყურებს სერიოზულად. თქვენ სოციალური კონტრაქტის გაწყვეტა ახსენეთ მოქალაქეებთან. პუტინმა ასე ვთქვათ, ახლა ასე შეიძლება ითქვას, ახალი ხრიკი მოიფიქრა ამ აწეული ტემპერატურის შესამცირებლად, რომ ნაწილობრივი მობილიზაციის კონტექსში პრაქტიკულად ლოკალურად კომისრებს აბრალებენ, ასე გამოიყურება ეს ამბავი, კომისრებს აბრალებენ იქ შეცნომებს და შეცნომების გამოსწორება დაავალაო, რუსული მედია იტყობინება პუტინმა საკუთარი მთავრობის წევრებს. გამოასწორებს თუ არა ეს მისთვის ვითარებას, როგორ გონიათ? ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ სინამდვილეში ის, რასაც რუსეთს შეეძახიან ნაწილობრივ მობილიზებას, არის სრულფასოვანი მობილიზება. იგივე მოხდა, როდესაც უკრაინაში რუსული ჯარი შეიჭრა, როდესაც ისინი ამბობდნენ, რომ ეს არის სპეციალური ოპერაცია და ასე შემდეგ. სინამდვილეში ეს იყო ომი სუვერენული უკრაინის წინააღმდეგ. რუსეთი დღეს სამწუხაროდ ცხოვრობს ესეთ ორუელისეულ სახელმწიფოში, სადაც მოვლენებს არქმევენ სხვა სახელებს იმისთვის, რომ მოსახლეობას არ შეეშინდეს. იგივე ხდება ამ მობილიზაციის შემთხვევაში. ჩვენ ვხედავთ, რამდენი ხალხი ცდილობს რუსეთიდან გასვლას საქართველოში, მონღოლეთში, ყაზახეთში და სხვა ქვეყნებში. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რა ხდება რუსეთში. ჩვენ ვხედავთ ამ მობილიზაციის დროს დაშვებული ყველა გადაცდომის შესახებ და ის მცდელობა, რომ გადააბრალონ ასე უფრო დაბალ რანგს, ეს რა თქმა უნდა არანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. ეს არის სახელმწიფო პოლიტიკა, ეს არის მცდელობა, რომ რუსეთის ყველა მოქალაქე იყოს გამოყენებული ამ ომში და შესაბამისად ძალიან დიდი ალბათობით დაიღუპებიან. რუსეთს უყვარს ესეთი, რომ მეფე არის კეთილი, მაგრამ მისი ქვეშევრდომები არ არიან თვად კარგი და ამის გადაბრალება რაღაცა უფრო დაბალ შრეზე. რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის. რა თქმა უნდა, ეს არის სახელმწიფო პოლიტიკა. რა თქმა უნდა, რუსეთს ძალიან კარგად აქვს გააზრებული რასაკეთებს და ისინი ყველა ნაირად ცდილობენ, რომ ამ ესკალაციით გამოიყენონ ის სტრატეგია, რომელიც შეიმუშავეს 80-იან წლებში და რომლის მიზანი არის უფრო ძლიერი, უფრო ორგანიზებული მოწინააღმდეგის შეკავება. დღეს რუსეთი გადასული არის თავდაცვით რეჟიმზე. ის, რასაც ჩვენ ახლა ვხედავთ, არის რუსული სისუსტის მაჩვენებელი. ისინი ცდილობენ შეატავონ დასავლეთი და მოიგონონ რაღაცა გარკვეული წითელი ხაზები იმ იდეით, რომ დასავლეთი ამას დაინახავს და შეწყვეტს დაჯდება მოლაპარაკების მაგიდასთან. ამერიკის პოზიცია, ნატოს ბლოკის ყველა ქვეყნის პოზიცია არის ალსახა, სანამ არ დასრულდება უკრაინის ტერიტორიების ოკუპაცია, მანამდე მოლაპარაკებაზე საუბარი, რა თქმა უნდა, ზედმეტია. ასეთივე ალსახა პოზიცია აქვს უკრაინის პრეზიდენტსაც, ზელენსკისაც. მადლობა ბატონ გიორგი, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. გიორგი მელაშვილი, ევროპულ-ქართული ინსტიტუტის პრეზიდენტი, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. მაყურებლისთვის კიდევ ერთხელ ვიტყვი, საქართველოს ის დროით 4 საათზე გააფორმებს ანექსიას პუტინი კრემლში, ამის შემდეგ კი წითელ მოედანზე კონცერტია. დაგეგმე